Pan podadrobia gesardy do trzech, do ropa, do pata, do slajdy, do fałam, sumy mać slajdy, do Ural droga, da se do tome, I ubrol tawari, si porad, kuit, nu, ara main, da main, si skat, et cetera, I ubrol, I seti, ala, se, vizai, I aro, da, da, sam, gud, razo, ro, bara, ke, fałam, kuri, kati, I sen, kati, nishnovani, ala, se, vida. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to do it. I am very glad that we are not able to Հավրով չաբատիս կսով դրախի եվ չաբատան բետուրան չերի խոյիքնև է հայաց տրովան մանով տրեստը ինպասկան։ Հոդա սարակյան։ Այս իմերելու իր բարանում ձեր գիտեղ միպասով հիավոն, Հորինում խարես ապսերքի դա իկև է սայդ ումբո գասարեմի, դա եմ սայդ ումբո գասարեմի թակետում է հաղացայց, դա նուրակի որիվ է սարավուս, դա մեծ սարավուս առունդական տես, մյուխը դա ոտի մի սարով, ու էրդերթման մայնցուն Մի տավուշի կավուտիտան մատ սկավագետը բիտար, ու ավուզանում բիտարգին մեր որեկ կարդա արավույների ծոտա դա ամխանը մացեքի ծոտա, ու սայգի սարակա, սա դաղաց թիսելով շույլովի։ Հոդա, նու է խարարի սարասիմետրովորի Ակ միձարի է սայդում լոդավի այն միտարով խանյայի ուրեք, որ մողիք իտեր կարձվոված մագրամը, նու ինկը սուրադում դա իտսոտ է, թե սարի պրայվոտը դա պավլիկի, դա այն ու պրայվոտքի դա պավլիկի, ու այն ու խոլասակուս ունդայից ոտես խովորդը թվիթոն, դա պաբլիկի շերոպը ոլամից ոտես։ Ուբրալոտ վինձիցիս ես պաբլիկի, ունդայից ոտես վիսի պաբլիկի արի, դա ստորոդ ունդայից ոտես։ Այմ ագազը մի Հայ ուղել ասաղ սատութարի սայդ ումը գասարելի դա է սայդ ումը գասարելի սխա մարավինարում դայից ոտես իմ տարով, ինը ու սայդ ումը գասարելի ամմադամիանիս գարդավույսից արիս իմ այն իցիս, այն ուղելովերի չէ ուղելիակա Հիյագասարովի հեղորդ ոլոմունդայիցոտես ռոգորգանումի հանդ նախավ։ Հայ մանգալիթը ռոգորգանումի հանդ, խոլ դաշիպրա։ Դաշիպրա այխա առասիմետրելությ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  Հայ չոյ ուշի պրավտ իմ խարիս հիագասարելի։ Մագրամ անումց ակշեմ ուտիս է արեսի մետրովովովա, չույն դավ չի պրավտ հիագասարելիք։ Մագրամ կաշի պրուտի սաջիրովա սայդ ումոգասարելի։ Հոմելից հավուս խոլու դիմա�
Dashit Research, he said, on the context, I'm trying to ecosystem, so here Gasarevi Trotsa Dowship crowd, Gashit from Hollywood side, more Gasarevi from a shade of this. And as he must not show real or Meromets Irebarn context, met with on Chem Dashit rule a message that's given Dowship crowd. With a real of Tori Bashi met with on to Dowship Ravata, which you share what are done, met something about that, we see Dashit rule from an algorithm, but met with on a term the shop for Chem's mere Dashit rule as Gashit crowd. Imi daro ano via gasarebi tu davshi kram jirdeba saidumlo gasarebi ro open davshi kram da saidumlo gasarebi me ar maqs saidumlo gasarebi imas aqs visi via gasarebi ts gamoviqene gasagebi ya es ke ano es ari tavari konceptsia ra es tu gesmis mere nu mere danarcheni ubral mekhanizmebi amas rogor vaqto I batano ekhla zogadi analizi ra ra ganskhovebi qoqs Ragans for the box, symmetrical ecosystem. It's kind of unlocked at the rather than a bit with his about the farm trend, are symmetrical of a star, Dowshot, and specific at Yamus, a friend or a Dowshot, is a Sarafest word, what's what this is, that's a secret of symmetry. I'm quite lost for machine characters, and machine rather we can accept. Yet, I'm really, I saw Saitum Gasarabi, Cancel Rose, Mahares. Եկ լաս նիշավս է խարը, ինան չէ գիրլիած միտվայց, դատ է դայս նիշնողանի այն, դարոմ են գոնի առած զգավուսի շերբը գիտխոտն է, այնու... Կանսազվոս նիշնովսրով Minimum more Harris Conda, more Harris Shores Gitter, and then individual Adamian Conda out. And no, Conda's only individual Adamian was always shares or die ship and just that well between Morid and Romeli. Rachefeba, I'm a symmetry, she, Raki, Sidum of Gasar and Hold, Tadef Adamian Shale, Bacon, the Strongs already functioneros, Ravats at Unaheho. Taushat iseti razm kolod taushat khelmozarebi ari pirikit khelmozarebshi ari ro saidumlo gasarebit aketeb da ghia gasarebit mozundeba da raki saidumlo gas rom saidumlo gasarebit ari aketebuli amsat nakhavt da mashin realurat sheguzlia khelmozaras rom nakhavt saidumlo gasarebit aki aris gaketebuli da raki me shevomozme ro uichveli saidumlo gasarebi aris gamoqenebuli amis gaketebashi ესე იგი ვიცი რომ ზუსტად ის მხარე იყო ერთადერთი მხარე ორივე იქნება იგივე დაშიფრაში მე რო რაღაცა დავშიფრე ვიცი რომ მხოლოდ ერთადერთ მხარეს შეუძლია წაიკითხოს და არა ორ მხარეს ანუ დაშიფრაში ცოტა ისეთი რაღაცა არის იმიტომ რომ იქაც ახლა ერთი მხარე შეფრავდა და მეორეს უგზავნიდა მაგრამ რეალურად ნებისმიერი მესიჯისთვის ყველაფერი შეიძლება სიმეტრიულად გაეკეთებინათ ორი მხარეს, იმიტომ რომ სიმეტრიული სეტინგი იყო და აქ არ ვარ რა, ყოველთვის ერთი და იგივე ერთადერთი მხარე არის და კონკრეტულ გასაღებზე მიგული რა, ერთი 17 ჯერ გამომეორე ხა ერთი და იგივე რაღაცა, მაგრამ მნიშვნელოვანი. ეხა რა შეიძლება ამას, ხო? ანუ მეორე დადებითი არის რომ როგორც თქვით საიდუმლო გასაღები არსად არ მიდის და საიდუმლო გასაღები და ღია გასაღები შეიძლება ერთხელ დავაგენერირო რომელიც თან რამე ალგორითმის გამოყენებით რომელიც ნუ არც დავშოთ ყველა მექანიზმს რაც გამოიყენება ეს საიდუმლო და ღია გასაღები ხო რაღაცნაირი ტიპის გასაღები შეიძლება ჭირდებოდეს და რაღაც მოთხოვნები შეიძლება იყოს რომ რატომ რანაირად შეიძლება ეს უსაფრთხო გასაღები იყოს ხო და ამ დავაგენერირებ მე ჩემთვის და ჩემს აიდუმლო გასაღებს დავიტოვე მე და ღია გასაღებს გადავცემ მეთქვი ყველას რა ვისაც აინტერესებს რომ ჩემი არის ეს ღია გასაღები ჩემთან კომუნიკაცია თუ გინდა თარასიმეტრიული ეკოსისტემით ღია გასაღები გამოიყენეთ და მაშინ
ხან კარგი ის არის რომ ეს საიდუმლო გასაღების გადაცემა არ ჭირდება რა. ანუ გახსოვთ სიმეტრიულ კრიპტო სისტემაში რაღაცებს რომ აკეთებდით ამ მაგის და დაშიფრით და რაღაცებით ხო? თავიდან ხშირად ჭირდებოდა საიდუმლო არხი, რომ გასაღები გადაგვეცა. რომ მე ორივეს გასაღები გქონოდა და მე იმ გადაცემული გასაღებით რაღაცებს გვეკეთებინა რა. ანუ ეგეთი რაღაცა არ გჭირდება, იმიტომ რომ ვია გასაღებს გადავცემ, საიდუმლო გასაღები ჩემთვის მაგ რა არის პრობლემა. ანუ რეალურად უფრო პატარა შანსიც არის რაღაცნაირად რო შევხედოთ ხო ხოლმე რამე მოუვიდეს. ანუ უბრალოდ ჩემთვის მათ შენახობი და შეიძლება მანჩესტერს რომ გქონდეს შეიძლება ვახეთ ამოვიწერ რა. ანუ ხო, მაგრამ მაინც გჭირდება რაღაც თვისებები იმისთვის რომ სიმეტრიული კრიპტო სისტემა იმას ვნახოთ რა ქვია. რა იმიტომ რომ მიუხედავად ეხა ანუ ვის ხარჯზე გამოვიდა ის რომ ვია საიდუმლო გასაღების გადაცემა არ გჭირდებოდა. სამაგიეროდ ეხა ზუსტად უნდა ვიცოდეთ რომელი ვია გასაღები ვისია. თითქოს ვია გასაღებების ცოდნა ხო პრობლემა არ იყო, ანუ ყველა შეუძლია, ყველა შეუძლია იცოდეს, მე არაფერი არ მაკლებო. მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის, რაც მე პრაქტიკულ ნაწილშიც ნახავთ, რომ ნუ ძალიან მნიშვნელოვანი შეტევა არის და ანუ რეალურად ეს ყველაფერი იმართავია და ჩემი ვია გასაღები ყველამ შეუძლია იცოდეს და რაღაცა, მაგრამ ვინმე თუ მოახერხა სხვა ამ ხალხის დარწმუნება, რომ ჩემი ვია გასაღები ის კი არ არის, რაც ჩემი ვია გასაღებია, რაღაც სხვა არის რა, თავისი ვია გასაღები რომ მისცეს ხალხს და რომ უთხრას, რომ ეს ჩემი ვია გასაღებია. მაშინ ხო ხალხი დაიწყებს იმის ვია გასაღებით დაშიფრას და ის აიკითხავს ყველაფერს, ამ კიდევ ერთხელ აკითხავს. ანუ აუთენტურობა მჭირდება რა ამ შემთხვევაში. სიმეტრიული კრიპტო სისტემის შემთხვევაში, სადაც საიდუმლოება მჭირდებოდა, რომ სიმეტრიული კრიპტო სისტემა გამეკეთებინა. იმიტომ რომ გახსოვთ საიდუმლო არხში, როცა გადავცემ გასაღებს, ეს გასაღები მარტო ჩვენ არ მოვიცით, იმიტომ რომ მე გავაკეთე და საიდუმლო არხით გადავეცი, იქ დამხარეს ერთი ნიმღები იყო. აქ და აუთენტური არხით ეგეთი სამ ქონდა და რაგი ორი მომხარეს ერთი და იგივე უნდა ქონოდა და საიდუმლო არხი მჭირდებოდა სიმეტრიულში. აქ ჭირდება აუთენტურობა. როდესაც მე ნებისმიერ მომენტში განვაცხადებ, რომ ეს ღია გასაღები არის ჩემი, არ არის აუცილებელი მე გავ ანუ რაღაცნაირად ხომ უნდა გამოცხადდეს ეს საზოგადოდ, რომ ეს ღია გასაღები ეკუთვნის ამ ადამიანს, მან საჭირო არის აუთენტურობა. იმიტომ რომ ზუსტად უნდა იცოდნენ, რომ მე ვთქვი, რომ ეს ჩემი ღია გასაღებია. ვინმე სხვამ რო თქვას, რომ ეს ამის ღია გასაღებია, არ შეიძლება იმის ნდობა, იმიტომ რომ შეიძლება უდოს თავისი რაღაცული გაიგეთებინა და ის ღია გასაღები ჩაესვა. და მე რო ყველაფერს წაიკითხავ, საერთოდ აღარაფერი აღარ იქნება უსაფრთხო. გავუკეთე ეს ცოტა ჩამოჭრებული არგუმენტია, მაგრამ არა, დავუწმინდეთ, რომ კარგად გავიგეთ. ოდნავ ანუ სულადურ შეკითხვა ცოტში არ არსებობს რა. ოდნავ რამე თუ გავუგებრად თქვი, ჩაემბრალია რა მკითხე. ანუ გასაღები. ანუ უბრალოდ პრობლემა ასიმეტრიულში არის, რომ ყოველთვის უნდა ვიცოდე, რომელი ღია გასაღები არის ვისი და ზუსტად უნდა ვიცოდე, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში აზრი არ აქვს, ხო? და შემდეგი არის, რომ ხო, ანუ მიუხედავად იმისა, რომ საიდუმლო გასაღები ანუ რეალურად ერთ-ერთ მხარეს აქვს, ხო? მაინც თეორიული შანსი ხო არსებობს, რომ რაღაცნაირად ეს საიდუმლო გასაღები ან გადეხონ, ან გაიჟონოს, ან იმ ფიზიკურად მოიპაროს, თეორიული შანსი ყოველთვის ყოველთვის არსებობს, ხო? იგივე შეიძლება გამომხდარიყოს სიმეტრიულ კრიპტო სისტემაში. მაგრამ სიმეტრიულ კრიპტო სისტემაში გადაუშვათ საიდუმლო გასაღები თუ გაიჟონა, ან მოკლედ მხარეებმა თუ გაიგეს, რომ საიდუმლო გასაღები ვიღაცამ გაიგო, კაი, კი ბატონო, ახამდე ყველაფერს შიფრავდა და რაღაცა, მაგრამ შეუძლია ერთ უცებ ისევ რაღაცა გააკეთონ, ახალ საიდუმლო ორი მხარეა, ხომ? მხოლოდ ახალ საიდუმლო გასაღებს შეთანხმდნენ და ახალი საიდუმლო გასაღები რაკი მოწინააღმდეგეს დაუშვათ არ ეცოდინება. იმას ვიზავთ რა, აქედან დაწყებული ყველაფერი უკვე უსაფრთხო იქნება. ანუ შე და დიდი პრობლემაა ყოველთვის საიდუმლო გასაღები, როცა დაუშვათ გაიჟონება, ცხადია, იმიტომ რომ საიდუმლო უკვე ნიშნავს, რომ სხვა ზარ უნდა კონდეს. მაგრამ სიმეტრიულში ამის გამოსწორება შეიძლება ადვილად რა, შედარებით. არასიმეტრიულში კიდე ანუ რეალურად რაკი ადამიანის იდენტურობა, ანუ რაკი მხარე მიგმული არის საიდუმლო გასაღებზე, ბევრად უფრო რთულია. ანუ შეიძლება ეს სინქრონული არ არის რა, დაუშვათ ეს ჩემი ღია გასაღებები ვიღაც ტიპებს რო აქვთ და რო იყენებენ, ყველას უნდა მივაწვდინო ხმა, რომ მე შევიცვალო ჩემი საიდუმლო გასაღები და ეს ღია გასაღები ჩემი საიდუმლო გასაღები აღარ არისო რა.
ან აქ დრო გადის რა დიდი ვიდრე ყველას მივაცხენ და შუაში არის რაღაც ინტერვალი, როდესაც პირადი რაღაცებს გააკეთებენ, მაგრამ რეალურად ვინმე გამიდეხა და უშოთ ის ნახავს. ან ვინმე შეიძლება ჩემი საიდუმლო გასაღებით რაღაცა გააკეთოს და მე თუ თავიდან რომ რამდენიმე საიდუმლო გასაღები ქონდეს. კი ბატონო, მაგრამ დაუშვოთ ესეთი რაღაცა ვთქვა მაშინ. ხო, ანუ ეგ პრობლემა ის კი არის, რომ ახალი საიდუმლო გასაღები და როგორ დავაგენერირო და ყველას ვუთხრა რომ ისა რა ქვია, ეს არის ჩემი ახალი რია გასაღებიო. კი ბატონო, მაგას ეგრე შეიძლებოდა და გაგზავნა აღარ დამჭირდებოდა. დაუშვა თავიდანვე ხუთ წელს დავაგენერირებდი და რამე თუ მოვიდოდა პირველს, მაშინ ყველასთვის უნდა მეთქვა, რომ პირველი დაივიწყეთ, გადადით მეორეს. არა, არა, მაგას არა, აი დაუშვა. და გაშიფვა შეიძლებოდეს რამდენიმე გასაღებით. როგორც შეუძლებელია ეს. არა, კი, ჩვენი იყო სამიანი, როგორც სამიანი ან ოთხიანი. რომელი თქვა, აი თქვა ოთხიდან ერთი იქნება პუბლიკი და დანარჩენი იქნება პრაივეტი. ანუ მაშინ ფაქტიურად რეალურად ისე გამოდის, რომ იმ სამის კომბინაცია იქნებოდა პუბლიკი, პრაივეტი რა. უბრალოდ მექანიზმი იქნებოდა სხვა, რომ რიგრიგობით იმასვლა. მაშინ შეიძლება უბრალოდ რაკი სამივეს იყენებ რაღაცნაირად. ხო და სამი საიდუმლოება გაქვს. ხო, ეხა ერთის მაგივრად. ნუ კი ბატონო, უფრო დაცული იქნება. ფაქტიურად იგივე გამოდის გასაღების სიგრძე რო გაზარდა. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ ყველაფერს რასაც ჩვენ იყენებ, აქვს შანსი რომ გაზრონოს რა. თან ერთი და იგივე დროს იყენებ. აი სიტყვაზე როდესაც უნდა გაშიფრო ყველაფერი რაც ჩვენ საიდუმლოებში. არა, ანუ კაი, ხუი მაშინ კიდე შეიძლება. დაუშვით ერთ ეგვე ფუნქციის ერთ ეგვე მნიშვნელობის მიღება, ხო შეიძლება რამდენიმე x-ით არა? კი. და ეგეთი შემთხვევა როგორც მარტო ერთი საიდუმლო პრინციპი ამიუხტე, მიუხტე რასაც ისე რომ არ გამოვე. კაი, ერთადანო, არა, მაინც საერთოდ ხო და მეორე პრობლემა, ანუ რასაც ვიძახდი, ის არის რომ დაუშვათ ვინმე თუ გაიგო ჩემი საიდუმლო გასაღები, ხო? დაუშვათ ხელმოწერებში და რაღაცებში გამოიყენება ეს და დაუშვათ ლეგალურ სისტემაში, გადახდებში, რაღაცებში შეიძლება, ანუ იმით მიწდებოდეს, რომ მე ეს გავაკეთე. ანუ მე როდესაც გამოაცხადებ, რომ აი ამ დროიდან ჩემი საიდუმლო გასაღები უკვე მე აღარ მეკუთვნის, მაგის შემდეგ, ხო, დაუშვათ კანონიერ პასუხისგებლობას რაღაც მომენტში მოუხსნიეს თუ ოფიციალურად გავაკეთე, იმიტომ რომ ნუ გაიჟონა თემა საიდუმლო გასაღებმა რა უქნა და ამის მერე დაუშვათ ბანკები და ვიღაცები სიტყვაზე ჩემი საიდუმლო გასაღებით აღარ იმასებდნენ რა. მაგრამ პრობლემა ის არის რომ იმ დროის პერიოდში ვინმე სხვამ რო გამოიყენოს ჩემი გასაღები, ხო, ყველაფერი დამრავლდება მე, ანუ ცუდი ბანკია და თან ნუ საჭირო არის რა ეს მექანიზმები, რომელიც სწრაფად მუშაობს და რივოუკ კი, ანუ ამ საიდუმლო გასაღებს ცვლის, ანუ ძველ საიდუმლო გასაღებს უკარგავს იმას, რა ქვია, ვერ არ მუშაობს ის და ახალს იმას ხელს, რა ქვია, ახლი შეცვლის. კარგი, ვაიმე ეს დავფენი. ხო, წავით ახლა ნახოთ პირველი სქემა, რომელიც ის არის, რა ქვია, აღწევს, ანუ არის ასიმეტრიული კრიპტო სისტემა, ჩვენ ნახოთ დაშიფრის შემთხვევა. ანუ კი არა ამის კრიპტო სისტემა. ვიღებთ ins, რომელიც არის ორი მარტივი რიცხვის, ეს ნახეთ კარგად, იმიტომ რომ ეხლა აქ მაგალითი გაგაკეთებინა. და შეიძლება მსგავსი მაგალითი მოვიტანო ქვიზე და ქვიზე არის შარპა. ეს რამინი კარგი სტრატი არის თუ რომელი რამინია? ეგ არის კარგის სტრატეგია და მოდელი სტრატეგია. გრაბი კარგი ალგორითმია, რაბი მილაის ალგორითმია, მაგარი დედი იყო ამ გრაბი. მაგრამ ეს მაგას ეს ყველა ეს ყველა ეს არა კარგი ფროსია, მაგრამ მილადის სიტყვაზე მაგას მაგარი პატარა იყო და რაღაც მეტი იყო. აუ, ხო და არ მოკლედ, მოკლედ. ვიღებთ ორ მარტივ რიცხვს. რეალურ ცხოვრებაში ვიღებთ დიდ მარტივ რიცხვს. ეს დაიმახსოვრეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ფინალურად 37. და ეს რა ქვია, ინი იქნება მაგათი ნამრავლი. ანუ ინი უბრალოდ რაღაც რიცხვია, რომელიც არის ორი მარტივ რიცხვის ნამრავლი. როგორც წესი, ხო, იღებენ ხოლმე ისეთ მარტივ რიცხვებს, რომლებიც 4-ზე გაყოფისას სამსაძლებენ. ნაც იმიტომ, რომ ასეთ შემთხვევაში ფესვის ამოღება ამ მარტივ რიცხვის მოდულით არის მარტივი.
მაგრამ ისეც არ არის პრობლემა. მაგრამ ჩვენც ესე ვქნათ რა და რამე რო იყოს და მეცამე მოვიდანო მაგალითი, ესე იქნება, ანუ 3 იქნება 4 მოდული წესი. ეხლა ნახეთ, ანუ ეს n-ი გამოთვალე. მოკლედ თელი სირთულე ამ რაბინის სქემაში არის, რომ ესე იგი თელი სირთულე და უსაფრთხოება ეფუძნება იმ ფაქტს, რომ ფაქტორიზაცია არის რთული. ანუ რა ძალიან დიდი ორი მარტივი რიცხვი რო გადავამრავლო და ამათი ნამრავლი რომ მოგცეთ, თქვენთვის არ არსებობს რა ეს არაფერი ალგორითმი, რომელიც ამას ეფექტურად ამის მამრავლებს მიიღებს. და მე რა კი ეს ორი მამრავლი წინასწარ რაღაც უპირატესობა მაქვს და ანუ ამ უპირატესობას ემყარება ყველაფერი. ესე იგი, ღია გასაღები არის n. ამ მხოლოდ n. ანუ მე თქვენ გაძლევთ n-ს, რომელიც არის ნამრავლი. ჩემთვის ვიტოვებ ანუ n-ი ვიცი და კიდე n-ის ორივე მამრავლებიც. და ხო ანუ საიდუმლო რა ორივე მამრავლი თუ ვიცი, n-იც ვიცი, უბრალოდ გადავამრავლებ. შესაბამისად, ჩემთვის ვიტოვებ s და q-ს, თქვენ იგზავნით p-ს და q-ს. ეხლა როგორ ხდება დაშიფრვა? დაშიფრვა არის ეს. ანუ ეს მაინც ყველამ უნდა გააკეთოთ, ამ თუ გითხეთ რა. ანუ ეს არის რა ქვია, დავუშვათ ისე ავიღოთ ეს ნულებით და ერთებით გამოსახა, ანუ დავუშვათ რომ ყველაფერი არის რიცხვი. C როგორც ყოველთვის იქნება ხოლმე cipher text, ანუ დაშიფრული უკვე, M-ი არის დასაშიფრი, message. დავუშვათ ხო ამ შემთხვევაში, ანუ ვისაც გაგზავნა უნდა, იმან n-ი იცის, იმიტომ რომ n-ი არის ღია გასაღები აი ამ ადამიანის, ხო დავუშვათ. ხო, შესაბამისად, ვისი გაგზავნაც უნდა იმას r კვადრატებს და გამოთქვის ნაშს n. ხო, ანუ ეს n-იც თავიდან უნდა იყოს 0-სა და n-ს შორის რა, ანუ დავუშვათ უფრო დიდი რაღაცა თუ იქნა, დავანაწევრებ და გავგზავნა. ახლა მაგალითი რა, მინდა 10 გამოგიგზავნოთ, ანუ რაღაც მინდა გიქრა 10 თქო. და n-ი ვიცი რომ თქვენი არის 21. ანუ როგორ გეტყვით, ახლა 10 რო გითხრათ პირდაპირ, ყველა გაიგებს რომ 10 გითხარით რა. ამიტომ გეტყვით 11. ანუ 10 რო ავაკვადრატო ხო არის 100. და 100-ის მოდული 21-ზე არის 11 და ამიტომ გეტყვით 11. ეხლა რა ხდება? ნუ ეს გასაგებია? ხო, ანუ ციფრი არის 11. ვისი გას რაც დაიშიფრა, ის არის 10. და ფასი სამონაკლებია, ადვილი რა თქმა უნდა. ანუ ინის მოდულით არ არის მარტივი ადვილი რა არის საკაკოს მოდულით არის ადვილი. ეგ არის ზუსტად და მე ჩინური მასაკა დაახლოებით. ეს რაც შეიძლება აი დაშიფრა რთულია, ამიტომ ესეც კარგად ნახეთ და მე არის სლაიდი ნახე. ანუ დავუშვათ მოცემულია C16, ანუ ეხლა უკვე მე ვშიფრავ. მე პეც ვიცი, კუც ვიცი, ენი ვიცი, უბრალოდ ემია ვიცი. ვიცი დაშიფრული C რა გამომიგზავნეს, C-დან უნდა მიიღო ემი. ვიცი რომ C უდრის m კვადრატს. ეხლა C არის 16, P არის 3, Q არის 7, n-ი არის 21, ხო? და უბრალოდ მინდა ისეთი n-ი ვიპოვო, რომ m კვადრატი n-ის მოდულით მაძლევდეს 16-ს. ეხლა თავიდან ვიხრი ორ რიცხვს, რომელსაც ვქვია m-p და m-q, რომლებიც არიან C-დან P-ში, ოღონდ P-ზე და Q-ზე მოდულით, რა? ანუ რას ნიშნავს ეს? m-p რო ავა კვადრატო იგივე ნაშთს მომცემს, რასაც C მაძლევს P-ზე გაყოფით. ახლა ნახეთ, ანუ C P-ზე გაყოფით რა ნაშთს მაძლევს. C არის 16, P არის 3. ერთს, ხო? ანუ ყველა ხო ხედავთ ამ. ანუ M-P რანაირი რიცხვი უნდა იყოს? M-P-ს რო ავაკვადრატებ, 1 უნდა მომცეს ნაშთი P-ზე გაყოფით, ხო? ანუ ამ შემთხვევაში 1 შეგვიძლია ალბათ, ბატონო. MQ ისეთი რიცხვი უნდა იყოს, ახლა C Q-ზე გაყოფისას 2-ს მაძლევს ნაშთს, ხო? C Q-ზე გაყოფისას 2-ს მაძლევს ნაშთს, ანუ MQ ისეთი რიცხვი უნდა იყოს, რომ MQ ჯერ MQ 2-ს, ანუ MQ-ს კვადრატი 2-ს მაძლევდეს ნაშთს 7-ზე გაყოფისას. ანუ ისევ შეგვიძლია ყველაფერი გადავარჩიოთ 3 ნახოთ, ანუ ყველაფერი გაცეკეთია, დაგვაკმაყოფილებს, მაგრამ არსებობს მეთოდი, თუ როგორ შეიძლება მივიღოთ ძალიან მარტივად პედაგოგ თუ 4-ზე ნაშთს 4-ზე გაყოფისას თუ მაძლევენ ნაშთს 3-ს, მაშინ რანაირად შეიძლება პირდაპირ ეს გავაკეთოთ. ეს პროგრამაში ორი მოძლევენ რატი 4-3-ს ნაშთს. კი, ანუ მეგრე ავუღოთ სიმარტივისთვის, თორე ისე შეიძლება ხარა. MB უდრის C ხარისხად P+1-ის მეოთხედი.
და ამის დამტკიცება იმაში არის, რა ქვია, დავალებად მოგეცით, მაგრამ მარტივია და თან ბევრი ის მიქცება დავწერე რა, გუშინ გამოგსალმე. აჰა, ხო, ანუ რა ხო, ანუ აი ესეთი რაღაცა რო ავიღოთ. და დაკმაყოფილდება რა. ფერმასთეორემით გამოდის პირდაპირ მაგის კონტექსტში. ფერმასთეორემით გამოდის, ოღონდ კიდე ის ჭირდება შეცია რაღაცის კვადრატი. ხო და რა საერთოდ რამე ასეთ მეორე ხალხი რა როგორ ერთი მოხდა. კი, კი, მარა დაცადეს, ხოლმე რაც უნდა გააკეთონ. ხო და რა საერთოდ აქტივია თუ არ უწევია. ის ანუ ხო, მოდი ახლა მასე პირდაპირ ესე გამოვიყალოთ. რა იქ დავუშვათ სიტყვაზე, ეს თუ დაგავიწყოთ. პატარული ხომი რომ მიყოს, შეგიძლიათ უბრალოდ ყველაფერი შეამოწმოთ და მიხვდეთ რა რა არის ემბედანი, განმარტება უნდა გახსოვდეთ, რაც თავარია. მაგრამ აი ეს თუ გახსოვთ ამ ფორმულით ეგრევე გამოიყვანთ. ანუ ეს ხო ერთი იყო, ხო სიტყვაზე. აა ცეს მოდული შეგვიძლია რა ახალდერო. ანუ ცეს მოდული ეზე ერთი იყო, ერთი რა ხარისშიც არ უნდა ავიყვანოთ ერთია, ანუ ეს ერთი გამოვიდა. რა შეიძლება ხუს ეს იყო ორი, ხო? იმიტომ რომ 11-ის მოდული 7-ზე ორი ხარისხად 7 + 1-ის ნახევარი. ანუ ორი ხარისხად 2. ანუ 4. 4. ანუ შევამოწმოთ 4-ის კვადრატი არის ზუსტად 16, 16 იგივე ნაცვლად რაც 16 7-ზე გაყოფასაც. ხო? ანუ გავიგეთ ემპედანი ხო როგორ უნდა დავთვალოთ. რა მე როიყოს დავთვალოთ. ხო? კი ბატონო, ანუ დავთვალოთ მე ხა სხვა ველი ფუნდა სხვა სკემებზეც იმას რა ქვია, თუ პედაგოგი სამს მომცავს 4-ზე გაყოფასაც დავთვალოთ. კი ბატონო, კარგია. ანუ ეს ხო, ეს არის სწორება სხვა. ეხლა შემდეგ ვაკეთებ ეგეც რაღაცას, რასაც ქვია ევკლიდეს ალგორითმი. აა ეს უბრალოდ იმისთვის არის საჭირო, რომ შეფრუნება შემეძლოს ჯგუფში და ანუ ვისაც ძალიან არ გაინტერესებს, შეგიძლიათ არ ჩაუღმავდეთ, მაგრამ უბრალოდ საჭირო არის, რომ ეს Y-P და Y-Q დავთვალოთ. აი ეს ორი რიცხვი. აკრელა მე როგორ ვთქვი? ამაგეთ ხო. კი ბატონო, ანუ მე ისაც დიდს არაფერს არ მოგიტანთ, რომ ესენი პირდაპირ ხელით ვერ გადაარჩიოთ. ანუ ამ შემთხვევაში ხო, პეთუ 3-ია და 5-ი 7-ია, შემიძლია Y-P გადავარჩიო რაღაც 1-დან 6-ამდე. და როდესაც Q-ზე გაიყოფა Y-Q-ს პირდაპირ ვიპოვი. ანუ დავუშვათ 1 ხელ 3 3 მაგალითს 7-ზე გაოფისას არ არის კარგი, 2-ჯერ 3 6 მაგალითს არ არის კარგი, 3-ჯერ 3 9 არის 2 მაგალითს არ არის კარგი, 4-ჯერ 3 5 მაგალითს არ არის კარგი, 7-ზე გაოფისას ხო? აა 5-ჯერ 3 15-ია 1 მაგალითს 7-ზე გაოფისას ხო? შესაბამისად Y-P რო ავიღო. და ეს რო ავიღო, აუ რა. -1-ის ქუს მოგწი. მაგრამ აა -2. მოგემიდა რომ 1 მოგწი ეს ქუს მოდული. ხო, მომცემს ერთ. ანუ 5-ჯერ 3 მინუს 2-ჯერ 7 მომცემს ერთ. ანუ მივხვდით ხო, რას Y-P და Y-Q ესე უნდა ავიღო. და როგორც გითხარით, პირდაპირ ესე ხელით რო ვნახო, ისეც არაფერს არ მოგიტანს, რომ ამის გამო თუ არ შეიძლებაოდეს, მაგრამ ისე არსებობს ძალიან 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 სწრაფი ალგორითმი, რომელიც ამას იწვის. რომელსაც ქვია extended Euclidean რა. ანუ Euclid's algorithm ალბათ იცით, რომელიც უდიდეს საერთო გამყოფს იწვის. იგივე ალგორითმი უბრალოდ ორ დამატებით პარამეტრს ცვლის ყოველ ეტაპზე და ბოლოს მიიღება ეს რიცხვი. მაგრამ ნუ ეს არის რა, ეს შეგიძლიათ იცოდეთ, შეგიძლიათ იმას გამარჯვეთ. სიტყვაზე დიდი რიცხვებისთვის ხო თქვენი ფაგატებით ამ მაშინ ალგორითმი უნდა გამოგეყენებინა. კი ბატონო, ანუ ამ შემთხვევაში მივიღეთ 5 მინუს 2, მაგრამ დავუშვათ პატარა დედა თუ რომ მოგცეთ. თქვენი თუნდა შეგეძლოთ რომ Y-P და Y-Q დავთვალოთ. აწიშო, ანუ ეს ოთხი რაღაცა რომ დავთვალოთ, ეხლა შეგვიძლია პირდაპირ გამოთვალოთ. ეს გამოთვლა გამოდის ხოლმე რაღაც რასაც ქვია ჩინური მასშტაბის თეორემა, მაგრამ ეს უბრალოდ დამტკიცებისთვის გამოდის რა. ეგ იმას ნიშნავს, რომ მე თუ ამონახსნები ვიცი ორი მარტივი რიცხვი, ანუ ეს რეალურად ჩინური მასშტაბის თეორემა ამბობს, რომ დავუშვათ მე თუ ვიცი რა ნაშთ მაძლევს რაღაცა რიცხვი 7-ზე გაყოფისას და დავუშვათ 11-ზე გაყოფისას, ან ნებისმიერ ორ მარტივ რიცხვზე გაყოფისას. მაგეთ ნამრავლამდე ზუსტად ერთი რიცხვი იქნება, რომელიც მაგეს დააკმაყოფილებს. და ამის პატარა მოდიფიკაციით შეგვიძლია დავადგინოთ ყველა რიცხვი n-მდე, რომელიც დააკმაყოფილებს ჩვენ რაც ჭირდება იმას, რომ იმის კვადრატი მომცემს იქნება c. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ არსებობს 4 ეგეთი რიცხვი. ერთიც არის ეგეთი რიცხვი, არ არის. ერთ-ერთი ამ 4-დან იქნება ჩვენი რიცხვი. 10. მაგრამ სხვაებიც იქნებიან. ანუ ეს ახეთ რაები არიან რა, ანუ Y-P ხო უკვე დავთვალეთ, M-Q-ს დავთვალეთ, P-Q ვიცი.
ანუ რომ შეამოწმეთ რომ მარტო ეს რიცხვები შედიან რა ინიც ვიცი ანუ ერის და ესის დათვალ შემიძლია 4 ერის და ესის დათვალ შემიძლია n მინუსები და n მინუსებიც ეგეთია და მაგების დათვალ შემიძლია ეხლა ანუ რეალურად აქ რომ დაუთვალო შეიძლება ჩასვლეთ და შეამოწმოთ ერს მივიღებ 4-ს ეს მივიღებ 11-ს ორი მიაკმაყოფილებს იმიტომ რომ 4-ჯერ 4-ის კვადრატის 16-ს მომცემდა 11-ის კვადრატი 121-ია და ეგეც კი ანუ ეგეც 16-ს მომცემს ასევე n minus s იყო არის 10. ანუ ზუსტად ჩვენი რიცხვი რა, ეგეც მივიღეთ. და n minus 4 კიდე 17-ია, 17-ს აკმაყოფილებს რა. ხო, so ანუ ეს 4 რიცხვი მივიღეთ. ეხლა რა არის? ან ეხლა სხვა რა, ანუ ეხლა ამის ანალიზი გავაკეთოთ რა, რაც ეხლა ვნახეთ. ერთი არის ის, რომ გვინდა დავამტკიცოთ რამდენად რთულია ეს რაბინის სქემა, იმიტომ არის კარგი, რომ ზუსტად იმდენად რთულია რამდენად ფაქტორიზაცია, იმიტომ რომ თუ კი ვინმე ერის და ესის დათვლა აუცილებელია, რომ უკან გაშიფრვა მოხდეს. ხო, იმიტომ რომ ეგენი არიან ამ მონახსნები რა, ერი შეესაბამება ორ ამ მონახს, ესი შეესაბამება ორ ამ მონახს. შეიძლება ორივე შეიყოს. შესაბამისად, ვინმე თუ მოახერხა ჩემს გარდა ამის გაშიფრვა, ერი და ესი უნდა გაიგოს. მეთანხმები, თუმცა ერი და ესი არის ამ მონახს. ასოხია ხო? ხო რა, ანუ გაშიფრა ნიშნავს, რომ ერი და ესი დაადგინა რეალურად. მაგრამ ერი და ესი იცის, მაშინ ფაქტორიზაციაც იცის. იმიტომ რომ მე რო გავაკეთო ესეთი რაღაცა, რო გამომითვალო GCD, GCD არის greater greatest common divisor. R - s-ის მოდულის, მე მგონი, R - s-ის მოდულის და n-ის მივიღებ ერთ-ერთ მარტივ რიცხვს. მე გავყოფა ცალულია. ეხლა რატომ მივიღებ? იმიტომ რომ ამას რო ეს გამოვაკლო, ერთ-ერთი წერილი პირდაპირ გაბათილდება, მეორე იყოფა პეზეან ფუზე, n-ი კიდე მარტო პეზეან ფუზე იყოფა. შესაბამისად GCD იქნება ერთ-ერთი მარტივი რიცხვი. და ერთი მარტივი რიცხვი თუ გავიგე, მეორე მარტივი რიცხვიც გავიგე, ანუ გამოვიდა რომ ძალიან დიდი რიცხვი მოხდა და დავხალო ფაქტორებად რა და ეგ ისეთი ამოცანაა რომ ა მილიონებსაც არ დაუჯერდები რა, იმავერფულს ვიშავდი მარტო მაგამოცანს ამოხსნით რა, ანუ ითვლება რომ ძალიან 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 რთულია, მაგრამ იმას მეზე ფოლადი, ანუ ძალიან რთულია, ვაფშე აზე არ არის არავე როგორ უნდა გააკეთოს რა ფაქტორიზაცია. შესაბამისად ხო, ანუ შესაბამისად ამის სირთულე გამოვიდა ზუსტად იგივე რაც ფაქტორიზაცია. ეხლა ეს მეორე პრობლემა რა, ანუ კი ბატონო, იმ ტიპმა დაკაშიფრა და გამომიზავნა, მაგრამ მე გავშიფრე და 4 ამონახსნი მივიღე და ეხლა რომელი გამომიზავნა იმ 4-დან, ხო? მაგრამ ანუ ამას ჩვენ ზუსტად არ ვნახავთ, მაგრამ რეალურად მარტო ამას არ გზავნიან ხოლმე, კიდე რაღაცას გზავნიან, რაც მიმახვედრებს ამ 4-დან რომელი იყო. ან დავშვათ 4 კლასად დავყობ იმას, რა ქვია, ჩემ იმას და მარტო ერთი იქნება ხოლმე სტორი, რა. და დავშვათ მეორის გამოგზავნა თუ უნდა, რამე სხვას გამოიყენებს, ან რა ვიცი, რამე ეგეთ. მაგრამ როგორც წესი, ეს ჩემი უშენ მეუფიქრობდი და მე შეიძლება იგი არც გამოვიდეს, მაგრამ რეალურად ეს ხდება, რომ რაღაც მარტო ამ 10, მარტო 11-ს არ მიგზავნიან, და კიდე რაღაცას მიგზავნიან ამ 11-დან ერთად. რომლის გაშიფრვითაც მე იმას მივხვდები ამ 4 რიცხვიდან, რომელი იყო, რომ ამ შემთხვევაში 10 იყო და არა ნებისმიერი სხვა. იმიტომ რომ ეს ნებისმიერი სხვა რო დაეშიფრა, მარტო ის შეიძლება გამოეგზავნა ასევე სხვა. როგორ? დაუშიფრავად გამოგვიგზავნოს რო თქვა მესამე იყო. ხო, მაგას ვფიქრობ. ხო, ანუ თუნდაც. რეგულარ რეგულარ მოსაგვიშოდოს. მაგას ვერ გააკეთებს. თვითონაც მაშინ უნდა შეიძლება. მაგას ვერ გააკეთებს. ხო, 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 არა, მაგას ვერ იზავს. მაგას ვერ იზავს. ჯერ ერთი, იმიტომ რომ იმ მომშალო მაგას გაშიშებს, თვალ მეორე, იმიტომ რომ ეს არის რა ქვია და თვითონ ვერ გაშიშებს. არა, ყოველთვის ხო არის, რა მესამე. აა, განარჩენ შემდეგ. აი, თვითონ ვიღარ გასულ, ანუ არა, თვითონ დაშიფრა, იმას არ უნდა შეიძლება გასულ. არასიმეტრიულ. ჯო დაშიფრო ვიდოდა. აა, ხო, მართალია. ხო, მართალია. აბსოლუტურად სწორია, ხომ მე ანუ თვითონ ვერ გვეტყვის მე რამდენი ამონახსნია, იმიტომ რომ თვითონ გასულ არ შეუძლია. ხო? ანუ რაღაცნაირად უნდა მიმახვედროს, თვითონ რაღაც 10-ის თვისება უნდა გამომიზამოს კიდე რაღაცა რა, რაც დაუშვა სხვა ამონახსნებს არ იქნება. რამდენი ამონახსნი? და რაღაც ალგებრული დამჭერდება, რომელთაც რამე ეგეც ვისაუბრ. მიგალ შენ იცი ზუსტად რა მარტივი არსებობს ამისე? მარტივი არ ვიცი, მაგრამ როგორც ვიცი ზუსტად ეგრო არსებობს, ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული მიზეზი, რატომაც ეს სქემა ნაკლებად პრაქტიკული. ხო, ანუ ეგ უნდა მეთქვა, ეხაც მე, ეხა მეც რა, ანუ ამის გადაჭრის ისინი არსებობს, მაგრამ ეგ ძალიან ჰარდკორი, ისინი ალგებრული ისინი იქნება რა, ანუ რაღაც ისეთი თვისება უნდა გავგზავნოთ, ან საიდუმლოდ, რომ ვერ შემიძლია შეცმიან რომ მიიქნენ.
რომელიც ოთხია მონახიდან მხოლოდ ერთ-ერთს დააგმაყოფილებს და არა სხვებს და ანუ რაც მე გავხსნა ანუ ძალიან ისეთი პონტია პირდაპირ ის გამოდის რომ ის რიცხვი გავგზავნო რა ისე თავიდან აი შეიძლება დავუშვათ ორი ცალი აი რაც ხო ორი ცალი ფაბრიკ და პრაივეთ კიების ყველაფერს მიმუშავო და ის 4-4 რომ მივიღე იმას თანაკვე თავიღო რა და ნუ ძალიან დიდი შანსი იქნება რომ ის 4-ეულებიდან ერთი ცალი უეჭვალი სტორი იქნება იმიტომ რომ ორი ვეგანის დავშვებდა და დანარჩენები რომ დაემთხვენ მაგის შანსი ძალიან პატარაა რა თუ არა და ის მეტყვის და კიდე მესამეთი გავაკეთებ ან რაღაცა მაგრამ მაშინ ბევრი წვლილად მიმწირდება ან საიმონების გასაღებად რა ანუ კონკრეტ მაგალითად თავის პირველია მაგრამ იდეას მიუხედავთ რა დაშიფრა ხდება public-ით გაშიფრა ხდება private-ით სხვა ვერავინ ვერ გაშიფრავს ხო ეგრევე არის ეს გადახდი არსებობს ის რა ქვია ეგზამენს ხდება ახლა გვაქვს რა რა არის ახლა არის ხო ზუსტად იმიზეზის გამო ერთ წამით აქ ის ხო არ უნდა მოყვა ხო ანუ მოკლედ ეგ არის ზუსტად ის მიზეზი რა რაც ახლა ვთქვით რომ ეს რაბინის თემა არის ცოტა არაპრაქტიკული და შესაბამისად პრაქტიკაში იყენებენ სხვა რაღაცას რა რომელიც არის აი მაგრამ აქაც გამარტივებული სახით არის რეალურად ცოტა უფრო დაძლებული შეკანებენ პრაქტიკაში იგივენაირი რაღაცა ხდება ისევ დიდ მარტივრი ცხოვრს ვიღებ რომელიც არის პედაფუ ვიღებ პეჯერფუს რომელიც იქნება ენი და ვირჩევ რაღაც ეს ხო ანუ რაღაც მე თვითონ ვირჩევ რა ეს უბრალოდ ეს იქნება რა ქვია N-1-Q-1-ზე ნაკლები რიცხვი იქნება ეს A. და მე ისე დეს ვიღებ, რომ D-ჯერ A მაძლევდეს A-ს მოდულით N-1-Q-1. ამას რატომ ვაკეთებ? იმიტომ რომ მე აღვიქვით, ანუ ასეთი თეორემა არსებობს, რომ ნებისმიერი რიცხვი მოდულით S-ი რაღაცა phi n სადარია ხოლმე 1-ისა მოდულით n-ი რა. ან ფერმას ხო, ფერმას თეორემის მოდულ n. ანუ ანუ ეჯერ v არის ერთი მაგ. ეხ არის ფაქტორის ეჯერ ერთი n სადარია. ეხ არის ფაქტორის ეჯერ ერთი. ხო, არის ეს. აბედა ქუ